პარიზში მცხოვრები და მსოფლიოს საუკეთესო პიანისტთა ნუსხაში მყოფი ქართველი პიანისტი ქალბატონი ელისო ბოლქვაძე, ჩვენი სტუმარი დილამშვიდობისა და ასევე აქვე უნდა თქვათ ის, რომ ის გახლავთ პირველი ქართველი, რომელმაც UNESCO-ს მშვიდობის არტისტის წოდება მოიპოვა. ქალბატონ ელისო, ძალიან დიდი პატივი და გვეხარია, რომ ჩვენთან ერთად იმყოფებით დილიდან. როგორც ვიცით, გრანდიოზული აზიური ტურნედან დაგვიბრუნდით, თქვენ ხვალიდან გეწყებათ ძალიან საინტერესო კონცერტების და შეხვედრების ციკლი, თუმცა სანამ ამაზე ვისაუბრებთ, გაგვიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები, როგორც ჩაიარა ტურნემ აზიაში. მოგესალმებით, მიხარია თქვენთან ერთად ყოფნა დღეს დილიდან უკვე. მინდა ვთქვა, რომ აზიური ტური იყო ძალიან რთული, ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ სხვადასხვა ქალაქებში გასვლა, დაკვრა, კიდე მეორე კონცერტის საღამოს დაკვრა, ასე ვთქვათ, ეს რიტმი, რომელიც იყო ძალიან რთული, ძალიან საინტერესო. მიხარია, რომ კომპაქტ დისკების, ასე ვთქვათ, ინტერესი იყო და უმაღლესი და ძალიან გაკვირვებული ვარ ყოველთვის და ძალიან სასიამოვნოდ გაკვირვებული, რომ ამდენი მელომანი, ამდენი გულშემატკივარი ავს კლასიკურ მუსიკას. ძალიან სასიხარულოა. ძალიან სასიხარულო ამბავია და ნამდვილად ვისურვებდი, რომ ჩვენთანაც აუცილებლად ეს მუხტი, რომელიც არსებობს, არ დაიკარგოს და კიდევ მეტად განვითარდეს და ეს იყოს არაჩვეულებრივი ადგილი მუსიკალური საერთაშორისო დიალოგისთვის საქართველოს. ხვალინდელი კონცერტი თუ შეიძლება რომ დავაანონსოთ და გაუზიაროთ მაყურებელს. ხვალ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, ხვალ მე უკრავ კონცერტს, ანუ ეს არის ფორუმი, რომელიც ეძღვნება ჰოლოკოსტის თემას. ეს არის ის ტრაგედია, რომელიც არასოდეს არ უნდა განმეორდეს და რომელიც ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. ეს არის მილიონობით ადამიანი დაღუპული, მილიონობით ბავშვი. მე როდესაც ვიყავი და ვნახე მუზეუმი, ჩემზე იმ შთაბეჭდილება მოახდინა, რომ აი ალბათ არასოდეს ეს ვერც გადმოვცემ სიტყვებით, ეს რა ემოციას იწვევს. როდესაც დამპატიჟა ბატონმა იციკ მოშემ, რომელიც არის ებრაელთა სახლის თავმჯდომარე და ბიზნეს პალატის თავმჯდომარე, მე სიხარული დავთანხმდი რა საკურველია და ვფიქრობ, რომ ეს არის ის თემა, რომელიც აბსოლუტურად ყველას გვაყელვებს. მით უმეტეს UNESCO-ს ელჩი და ჩემს, ასე ვთქვათ, თემატიკაში ეს მთლიანად ჯდება, მაგრამ ეს არის მეორე ხარცხოვანი. პირველ ხარცხოვანი არის, რომ ეს ყველა ადამიანის ტკივილია და ეს ყველა უნდა იცოდეს, რომ ეს ასეთი სიმახინჯეს უბედურება არსებობდა, ეს არ უნდა გარნაულოთ. ქალბატონ ელისო, ვინ მეიღებს სხვა მონაწილეს თქვენთან ერთად? არა, მე ვარ მხოლოდ მუსიკოსი, იქნება ჰიმნი, იქნება გამოსვლები, მე მგონი ბატონი ირაკლი კობახიძე გახსნის, მე როგორც მაქვს ინფორმაცია, არ ვიცი, მე მგონი არის ესეთი, ასე ვთქვათ, როგორც ღონისძიება, რომლის ნაწილი მუსიკალური ნაწილი იქნება. ძალიან მნიშვნელოვანი, თქვენ ხელთ ციგნი არის, რომელსაც ჩვენ ეთერამდე ვისაუბრეთ და ეს ცნობილ ქართველ პოეტს ბატონ ზაუ ბოლქვაძეს უკავშირდება და როგორც ვიცით, ზეგ უკვე 2 მაისს გამართება მწერალთა სახლში პრეზენტაცია ერთგვარი ამ წიგნისა. ეს წიგნი არ არის სულ ახალი, თუმცა მკითხველისთვის სულ ახლახანს ჩაეშვა მაღაზიებში, რომ შეიძინონ. ერთი ორი სიტყვა რომ გითხრათ, როგორც ვიცით, თქვენც მიიღებთ მონაწილეობას. დია, როგორც თქვა, შემოქმედებითაც. ამ ფორმატში პირველად ეს იგი იქნება ბიბლიაში წარმოდგენილი განდელაკის ქუჩაზე. მამას ეს წიგნი არ არის ფლათ ახალი, მაგრამ ეს ერთი პრეზენტაცია იყო უკვე კულტურის მწერალთა კავშირში, მაგრამ შემდეგი, ასე ვთქვათ, ბიბლიაში, რომელიც ძალიან მადლობელი ვარ მათი ახალგაზრდების, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი, რომ ბიბლიაში ქსელში გაავრცელონ წიგნი და მაგის გარდა აი ახალი თაობის, დია, ახალი თაობის ის მაყურებელი, მსმენელი და მკითხველი, მე მსმენელს ვარ ჯერ კიდე, მკითხველი აუცილებლად, მსმენელიც ალბათ, რომელიც გაეცნობა ზაურ ბოლქვაძის შემოქმედებას და ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იარსებოს ხელოვანმა, მას აუცილებლად მომავალი თაობა ჭირდება და აუცილებლად უნდა იყოს მის მეგობრებთან ერთად, იქნება აუცილებლად ახალი თაობის წარმომადგენელი. ეს შედგება 2 მაისს მწერალთა სახლში, თუმცა თქვენ არა ბიბლიაში, ბიბლიაში კანდელაკზე, ბიბლიაში წესში, გასაგებია. თქვენი ამჟამინდელი ვიზიტი სამშობლოში ამით არ შემოიფარგლება, ჩვენ სანამ
მოვიდოდით ეთერში, ვისაუბრეთ 6 მაისს ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმი გამართება თბილისში, სადაც თქვენ სიტყვით გამოგზავნდებით. დიახ, დიახ, 6 მაისს გამართება ევროპის კულტურული ფორუმი, რომელიც ნიშნავს საქართველოს ევროპაში და ევროპა საქართველოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველი ფორუმი, როგორც ხედავ აქ არის ძალიან მაღალ დონეზე ორგანიზებული ყველაფერი, რომელსაც გახსნის ბატონი პრემიერი და მე მაქვს ტილად ბედნიერება რომ გამოვიდეს სიტყვით, ეს პირველი ასე ვთქვათ ესეთი მასშტაბით პირველი ამპლუა არის ასე ვთქვათ საქართველოს ჩემთვის და რას გულისხმობს? ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენი ევროპული მისწრაფებები, რომლებიც ძირითადი მუხტი, ძირითადი ასე ვთქვათ ატომი უნდა იყოს კულტურა და რომელიც ჩვენ დაგვახვევს ევროპას, ინტეგრირებას შეუწყობს ხელს და ყველაფერი ეს პრობლემები, რომ არ იყოს მხოლოდ ლაპარაკი და მხოლოდ არ იყოს ეს ჰაერში გაფანტული სიტყვები, კონკრეტიკაზე ილაპარაკებენ ის ადამიანები, რომლებსაც ზუსტად ესმით, რას ნიშნავს კულტურული ინტეგრაცია. კულტურული ინტეგრაციის ერთ-ერთი ყველა ერთ-ერთი დიდი ნაწილი რომ თქვენი შემოქმედებისა საქართველოში, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ 2013 წლიდან დაფუძნებული ფესტივალი ბათუმში, რომელიც ძალიან წარმატებულია და მისი განსაკუთრებულობა იმის მდგომარეობს, რომ ის UNESCO-ს პატრონაჟით ხორციელდება, რაც თავის მხრივ ძალიან დიდ ღირებულებას ცენს ფესტივალს. ორი სიტყვა რო გითხრათ ამ ფესტივალზე და წლევანდელი წელი თუ იქნება განსხვავებული განსაკუთრება და პატრონაჟობა რას ნიშნავს, ესეც საინტერესო იმის. დიახ, კარგი შეკითხვა, დიდი მადლობა. პატრონაჟობა ნიშნავს იმას, რომ როდესაც UNESCO აძლევს პატრონაჟს ამა თუ იმ ღონისძიებას ამ ფესტივალს, ნიშნავს იმას, რომ ფესტივალი შედის ზუსტად UNESCO-ს ღირებულებებში და ეს რას ნიშნავს? UNESCO-ს მხოლოდ კომერციული კონცერტები მის ინტერესში არ შედის, იმიტომ რომ აქ ლაპარაკია იდეოლოგიაზე, თუ რა იდეოლოგიას ახურება ფესტივალი. ფესტივალი რომელიც მე დავარს 2013 წელს, ეს მინდა კარგად მაყურებელმაც გაიგოს, ეს არის ფესტივალი რომელიც რასაკვირველია ცდილობს რომ მოიწვიოს ვარსკვლავები საზღვარგარეთიდან, თუმცა ეს არის სახელმწიფო ფესტივალი და ჩვენს ქვეყანაში სანამ არ მოვა კერძო ასე ვთქვათ სექტორი რომელსაც ველოდები, როდესმე იქნება ძალიან რთული ეს იყოს ძალიან დიდი მასშტაბით და დიდი თანხებით, მაგრამ იმ თანხებით რასაც ახორციელებს კულტურის სამინისტრო აჭარის, თბილისის და ასე შემდეგ, ყოველას გულისხმებით, მინდა ვთქვა, რომ ბევრი ორგანიზმია ჩართული ამაში და ბევრი ადამიანის და მინისტრის მხარდაჭერა აქვს რასაკვირველია ფესტივალის იდეას. ჩვენ ვაკეთებთ ფესტივალს, რომელიც პირველ რიგში უნდა იყოს ფესტივალი, რომელიც იდეოლოგიურად ემსახურება სწორედ ამ იდეას, ევროპა საქართველოსში და საქართველო ევროპაში და ძირითადად ახალ თაობას. აუცილებელია, მე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მე მგონი ყველასთვის ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ახალი თაობა, რომელიც მოდის, რომელსაც აუცილებლად უნდა ქონდეს ის ღირებულებები, რომლებიც მათ ევროპელებს გახდის და ის განვითარება რაც აუცილებელია ჩვენი ქვეყნისთვის, აუცილებლად უნდა დაიწყოს ხელოვნებიდან და უნდა იყოს ღირებულებები, არსებობდეს ღირებულებები და განვითარდეს რეგიონები. ნამდვილად ძალიან ბრძანებს ეს ასია. არ შეიძლება არ ვახსენოთ ქალბატონო ელისო თქვენს მიერ დაფუძნებული საქველმოქმედო ფონდი ლირე, რომელიც 2012 წელს დაფუძნდა და ნამდვილად ძალიან კეთილშობილური მიზანი და მისია აქვს გამოავლინოს და მხარი დაუჭიროს ახალგაზრდა ქართულ პიანისტებს. სანამ თქვენთან მოვიდო დიახ, ქალბატონმა მითხრა, რომ თქვენი იცით რატომ იყარხართო, რომ თქვენ მარტო პიანისტი კი არ ძანდებითო, ახალგაზრდებს ეხმარებით. სწორი, ნამდვილად სწორი. არასოდეს არ იყო ჩემთვის მთავარი ყოფილიყავი მხოლოდ ჩემ თავი, ჩემ ფარგული, სხვაჩვენს ეს мама ჩემის და დედა ჩემის დამსახურება ნამდვილად არის. დიდი მადლობა მათ. და მათ ამისთვის დიდი მადლობა. არ არის ეს მხოლოდ ჩემთვის საინტერესო, ვიყო მარტო პიანისტი და მარტო მუსიკოსი ჩემთვის. აი ყოველთვის მინდოდა რომ ყოფილიყავი ისეთი რამე გამაკეთებინა ცხოვრებაში, რა იქნებოდა ასე ვთქვათ სასარგებლო და ჩემი ხელოვნება, იმიტომაც მე მგონი გავხდი UNESCO-ს. აი ეს უნდა მეთქვენ ნამდვილად. იმიტომ რომ აი ამ კადრში საოცრად აი ეს პროფილი ნამდვილად ჩემს ასე ვთქვათ პროფილს ძალიან პირდაპირ შედის სინთეზში. და აი ეს იყო ჩემი მოწოდება. მე ვარ ადამიანი რომელიც გამოიარა საქართველოში მძიმე პერიოდი და რომელიც კარგად ხვდება რა არის ომი ხელოვნებისთვის, რა არის დანგრეული ქვეყნის ყურება და ძალიან როდესაც მომეცა ჩემ საშუალება და როდესაც ავსტრიაში წავედი და მე მომცეს იმის საშუალება რომ გავუზიარო ჩემს ქვეყანას და რაღაცა გავაკეთო იმისთვის რომ ახალგაზრდებს დავეხმარო, მე დაუფიქრებლად გავაკეთეს რასაკვირველია იმპულსურათაც და შემდეგ რასაკვირველია დაფიქრებულათაც. ეხლა უკვე ეს გადაიქცა ასე ვთქვათ ჩემი ერთ-ერთი ცხოვრების ერთ-ერთ მთავარ ელემენტად და ძალიან მნიშვნელოვანია რომ რეგიონებში მე დარწმუნებული ვარ რომ კიდე უფრო მეტი შემიძლია
შეიძლება რომ გავაკეთო, მაგრამ სამწუხაროდ ამდენი დრო არ მყოფნის რეგიონებში. Არის ლირა ფონდი, რომელიც დავაარსე. Გულისხმობს იმას, რომ ყველა ბავშვს, ვისაც შემიძლია რასაკვირველი და რამდენი მხარდაჭერაც მექნება იმის ფარგლებში, ის მთავარი მუხტი, რაც არის მუსიკის სიყვარული და მათი ნიჭის, ასე ვთქვათ, დაფასება, ყოველ შემთხვევაში პირველი პლატფორმა მაინც ვიყო, რომელიც ამას ხელს შეუწყობს. დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. მნიშვნელოვანია ეს, ქალბატონო ერისო, თქვენ ახსენეთ ის წარსული, ის რთული პერიოდი საქართველოში, როდესაც თქვენ იწყებდით მუსიკაში მოღვაწეობას და საქართველოდან ასე დიდი წარმატება ნამდვილად ძალიან იშვიათი შემთხვევა გახლდათ. და მაშინ ალბათ საფორტეპიანო სკოლაც არ იყო მოწოდების სიმაღლეზე. მაინტერესებს დღევანდელ საფორტეპიანო სკოლას როგორ შეაფასებთ, რა ხდება დღეს, რამდენად პერსპექტიულია საქართველოში მიღებული საფორტეპიანო განათლება, ზოგადად საერთაშორისო დონეზე? პრობლემაა. აქ ძალიან დიდი პრობლემაა, რომელთანაც დაკავშირებით მე პირადად მინდა ვიბრძოლო და განათლების და კულტურის სამინისტროში ჩემი იდეები მაქვს, რომ რაღაც წვლილი შევიტანო. პრობლემა არასაკურველია, იმიტომ რომ ჩემს დროს, როდესაც მე ვიყავი სტუდენტი, მაშინ კონსერვატორია თავის სიმაღლეზე იდგა. დიდ ბოდიშს ვიხდი, არავის არ ეწყინოს, მაგრამ დღეს ვერ დგას კონსერვატორია იმ სიმაღლეზე, რაზეც უნდა იდგას და აქედან გამომდინარე არ არის ის ფორმატი, რაც უნდა ჩვენ გქონდეს კულტურულ განვითარებულ ნიჭიერ ქვეყანას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მისახედი თემა აუცილებლად. იცით რატოა მისახედი? ყველა ვერ გამოვა რასაკვირველია დიდი პიანისტი და დიდი მევიოლინე, მაგრამ ეს უნდა იყოს საერთო კულტურა, ეს უნდა იყოს ადამიანები, რომლებიც დაინტერესდებიან ხელოვნებით და ეს არის მუხტი ზუსტად იმისთვის, რომ მთლიანობაში მივიღოთ ჯანსაღი საზოგადოება. ძალიან კარგი. ქალბატონო ელისო, უღრმესი მადლობა, რომ გაგვილამაზეთ ჩვენი დილის ეთერი. ნამდვილად ძალიან დიდი პატივია თქვენი აქ ყოფნა ჩვენთან. არაერთი კონცერტი დააანონსეთ და შეხვედრა დარწმუნებული ვარ ფანტასტიკურად ჩაივლის. წარმატებებს გისურვებთ.